მიუხედავად იმისა, რომ ეს სერია რკინიგზაზეა, მასშივე შეხვდებით ნამდვილ ელმავლებს. Მიზეზი მარტივია, კახეთში უკვე კარგახანია, რაც რკინიგზა აღარ ფუნქციონირებს. Თუმცა ასევე კარგახანია აქ, კახეთში, ფუნქციონირება დაიწყო მიკრორკინიგზა, რომელსაც მხოლოდ ერთი ადამიანი უდგა სათავეში და რომელთან შესახვედრადაც ჩვენ პატარძეულში გავემგზავრებით. Მიგახსოვთ ჯონი თამარტკილაძე, წარმოშობით ბათუმელი. Ვცხოვრობ საგარეჯოს რაიონის სოფელ პატარძეულში. Ვარ 21 წლის. დავამთავრე სკოლის ასაკი, დავამთავრე 7 კლასი, ხოლო შემდგომ ჩავიწყე რკინიგზის უნივერსიტეტში და დავამთავრე სპეციალობა რკინიგზის ავტომატიკა, ტელემექანიკა და კავშირი გაბმული. სახში ამჟამად შემთან ცხოვრობს დედა და დედის მხრიდან ბებია. დამყავს თბილისში გათხოვილი. Mama am fost Vladivostokში, რომელიც მოღვაწეობს ინჟინერია აეროპორტის მშენებლობაზე. Ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს მე და ჩემს დას ოჯახშიც და მამა სასამწუხაროდ 21 წელია თითქმის არ მინახია. Რაც მე ჩამოვედი რუსეთიდან, ცხოვრობდი რუსეთში ერთი წელიწადი, მახსოვს ყველაფერი. Კონტაქტი მაქვს ტელეფონითაც, ისე როგორც ინტერნეტითაც. ბავშვობაში მიტაცებდა მხოლოდ ერთი რამ: ტექნიკა და სხვა არაფერი. სწავლობდი სიმართლე გითხრათ, ფრიადი ნიშნები არ ყოლია, მაგრამ ცუდად არ სწავლობდი. საერთოდ ჰუმანიტარული საგნების მიმართ არ გამაჩნდა ესეთი სიმპათიები. ბავშვობაში ჩემი ერთადერთი თამაში იყო მატარებლობანა, რომელსაც ჩვენ ბავშვები ეზოში ვთამაშობდით. Organizul șehna, am dat o țintă Da, pilul ăla, șehna, e rel să-i. Tau de momentul de ideea, s-a tamă și mă gă de la Dar am de sigur, zalia nu este primitiv. Da, vipi creier, am zis, da, partorul ăla. Ceau odi, șehna, e rel să puțin e rel. Mă o nori, mă o nori, șehna, e ce mi-e rel. Uita, es nați ac el mă o nori, ესენი არ არის ნაკეთი შენი ხელით არ შეფერე ეს არაფერ ნაკეთი არის ეს არის ჩემი ხელით ყველაფერი ყველა დეტალი საქართველოს კინოს ზუსტი ასლი ეს ემოლები ყველა ელექტროფიცირებული მუშაობს 230 ვოლტზე მუდმივ ძაბვაზე ეს არის პუტ ტაბლო აქ ხედავთ მატარებლის მართვის რეჩაგებს ეს არის კონტროლიორი ეს არის რეკოპერაციის რეჟიმი ჩემი კინიგზის სქემა ეს ლიანდაგების მაჩვენებელი ტაბლო აქ ხედავთ ციფრულად, სადაც იწერება რამდენი წრე შემოუარა მატარებელმა. Ყოველ რეისში აქ არის საათი, როდესაც რეისი დასრულდება, ამ საათზე იყინება დრო, რათან გავიდო. რომ საათზე გაჩერდა მატარებელმა, რომ საათზე დაასრულა რეისი და შემდეგ აღნიშნო აი ამ ფურცლებში. თითქოს ამ თვეში არც ერთი რეისი არ გამომიტოვებია. ჩემს კინიგზაზე მოძრაობს ჩქარი მატარებელი. Ნომერი 18-12-24 თბილისის ზუგდიდი 21 ქუთაისი. Რეისი ნომერი 30-34 თბილისი ბათუმი ეს დღის რეისია და რეისი ნომერი 622-621 ღამის რეისი თბილისი ბათუმი. ეს არის შუქნიშნების მართვის ღილაკები, როგორც ეს ისევე ეს. აი მიკროსქემის დამზადებაში მომეხმარა ჩემი მეგობარი, რომელიც ჩემთან ერთად სწავლობდა უნივერსიტეტში. აქ რასაც ხედავთ, ეს ყველაფერი ჩემი ხელით არის უკვე შექმნილი. ეს არის ტრანსფორმატორი მოდელი ECA7 ელექტრული კონტროლი. ანუ ეს არის ცენტრალური კვების წყარო. Და მე მინდა დავუშვათ 45 წელი ამოვაგდო საერთოდ. ვაწვევი წაშლის კნოპკას ან ღილაკს და იმ წრეზე მატარებელი აღარ გააჩერებს. Და ეს ყველაფერი ხდება ყოველგვარი კომპიუტერის, ყოველგვარი კომპიუტერის გარეშე. ეს რა გაჩერება? ეს არის სამი ნეიტრალური. Თითქმის საკუთარ ზომასთან შედარებით ჩემი მატარებელი ზუსტად იგივე მანძილს გადის, რამდენსაც თბილისი ბათუმის შემადგენლობა და თბილისი ზუგდიდი 21 ქუთაისის. დიდკინიგზაზეა ლაბარატორია. ჩემთანაც ეგრე ხდება. ერთი ელმაურის შექმნას უნდა დაახლოებით 2-3 თვე. თქვენ ხედავთ ელმაურის მშენებელ ქარხანას, სადაც ხდება ელმაურის შექმნა, აწყობა და შემდეგ მისი რემონტი. ელმავალი არის ჩემი რკინიგზის ყველაზე რთული აგებულების მექანიზმი. ორსექციან ელმავალს გააჩნია 8 ძრავი და ერთსექციან ელმავალს გააჩნია 4 ძრავი. მაღაძავგიანი კამერები, ვენტილატორები,
კონტაქტორები, ეგრეთ წოდებული პედახრამწელები, დიოდები, ან მოკლედ რაც ელმავალს და ელექტროფიცირებულ რკინიგზაზე არსებულ მოძრავ მექანიზმებს გააჩნიათ, ყველაფერი არის ამაში მოთავსებული. ზამბარები და რესორები აქვს გაერთიანებული და საკმაოდ ესეთი რბილი ელმავალია და მსუბუქად მოძრავს ეს ელმავალი. აქ ნაკიდი არაფერი არ არის. რკინიგზის მოძრავი სხეულები, ელმავლები, თბომავლები, ვაგონები, ეს ელექტრომატარები, სულ ყველაფერი არის ჩემი ხელით შექმნილი. თბილისი ბათუმის რეისი არის ყველაზე ძველი რეისი. თითქმის 6-7 ნახევარია, რაც ყოველ გამით თბილისი ბათუმი გადის. ყოველ გამით გადის 6 რამდენი? 6-7 ნახევარია, თითქმის თბილისი ბათუმის შემადგენლობა გადის ყოველ გამით. მე მოძლევდნენ ამ კინიგზაში 100,000 დოლარს იყო შემოთავაზება. რამდენს? 100,000 დოლარს. ამდენ რეალობა რა თქმა უნდა, ჩემ კინიგზაში თავის იატაკიანები ქონდათ. იატაკიანად მიქონდათ, რა თქვია. ამის დემონტაჟი იატაკიდან არ გამოდიოდა. ამიტომ თავისი იატაკიანი აპირებდა ამ კინიგზის წაღებას. მე ამაზე არ დავთანხმდი, რადგან აი ეს არის ჩემი ერთადერთი და განუმეორებელი ნაშრომი. მე ამას არ გავყიდი, არ არსებობს. კინიგზა არის ჩემი ერთადერთი სფერო, რომელიც ბიზნეს გულშია. აი ეს ეგრეთ წოდებულია ეს დავასება და მოწონება, ეს არ არის. აქ არის სიყვარული. ბატარები თუ არ იყოს, იმას ვერ შეხვდი. ეს არის ჩემი ხელით შექმნილი რადიო მიმღები. ასეთ პოზიციაში მექნება ერთ-ერთი გასართობი ცენტრი, ბუნგალო და თავის ყველაფერი. ეს ესე აღარ იქნება, რასაც აქ ხედავთ. მოვალში და ვაპირებ აი სერიოზული გასართობი ცენტრი გავაკეთო. ფიზიკა ვიცი მხოლოდ და მხოლოდ პრაქტიკულად. მაქვს ჩემი საკუთარი გამოთვლები. აი ესე ცოტა უხეშად მათემატიკის აზრზე არა ვარ. ერთი წელი ვიცხოვრეთ იაპუტიაში, შემდეგ 7 წელი თბილისში და მე უსასრობის გამო გადმოვედით აქ საცხოვრებლად. ხო ვარ რომ ერთი ოთახი დამითმედედაო და მეც მეუთხარი ისთვის გინდა მეთქი და ну რაღაც უნდა გავაკეთო და მე შეუძღე ხელი ნელ-ნელა რაც საშუალება მქონდა. ჩემთვის სოფლის ცხოვრება არის მინდა გითხრათ გადასარელი. კი მართალია, არ არის ინტერნეტი, არ არის არც გასართობი კლუბები. ну ფაქტიურად ქალაქში არსებული არც ერთი გასართობი კლუბი არ არის, მაგრამ მე ცხოვრება მიმაჩნია იქ სადაც მშვიდად გძინავს. მე აქ მშვიდად გძინავს. მე ერთ-ერთი დიდი პროექტი მაქვს მინი კოსმოსური თანამგზავრი X-719 მოდელი სახელი დამოუკიდებლობა ფრენი სიმაღლე ორბიტაზე გასვლა. Ну ეს ცოტა ისეთი მიუწვდომელი ხილია, მაგრამ მე თუ მექნა ამის საშუალება ნამდვილად გავაკეთე. ძალიან მიყვარს მუსიკა. ჩემ შემოქმედებას ხშირად ავაჟღერებობა ჩემთან სახლში. გარდა ამისა ვარ შემღვილის ტაძრის მგალობელთა გუნდის რეგენტი და ასევე ვასწავლი ხოლმე ანდახა სკოლებში მგალობას. ეს არის ჩემი ერთადერთი პლუსი, რომ მიტაცები და სპორტი ბავშვობაში და ვიყავი წარმატებული მეკარე. მე არ შემიძლია ყოველ ღამით მობილში არ ჩავთ მატარებლის ხმა და ამ ხმაზე არ დავიწყო. Transit mission is a crunch of the transit mission. ყველა სადგურში ვარ ნამდვილი საქართველოს კინიგზის ყველა მიმართულებით ყველა რეისზე მოქვს ბილეთი შეძენილი. 2000 ლარამდე იქნება. მე ძალიან მიყვარს მატარებლით მგზავრობა. ჩემს ყველა ნაშრომ კაპიც და ფულს ხარჯავ აი ამ მატარებლის ბილეთებში. ძალიან მიყვარს ფანჯარასთან, ღია ფანჯარასთან დგომა და ვიზუალურად ახლოს აი ხმის მოსმენა, აი ეს ხმა ჩემ გულში ზის. მინდა წარმოვიდგინო ძალიან რომ კონდეს კინიგაში სამსახური და ვიჯდე ელმავალზე და მართო ნამდვილი ელმავალი. სხვა მე არაფერი არ ვიცი.